გადაცემის სპონსორია ქირურგის ეროვნული ცენტრის სპირთული მედიცინის დეპარტამენტი. ციფრული პეტკატე, რომლის დახმარებით უმცირესი ზომის სიმსივნის აღმოჩენა შესაძლებელია. დიღომი, ჩაჩავას 7, 577, 119, 119. Მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდა, ბედნიერ კვირას გისურვებ, ჯამრთელ კვირას, რაც მთავარია, ეს რადიო იმედია და ჩვენი სამედიცინო გადაცემა თეთრი ორშაბათი კვლავ ეთერშია. Ჩემს პირველ ჩართვაზე მოგახსენეთ, რამდენად მნიშვნელოვანია პაციენტების გადარჩენისთვის, მათი სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებისთვის და საერთოდ ზოგადად დაავადების დაამარცხებისთვის დაავადებების ადრეული დიაგნოსტირება. ჩვენი გადაცემის ძირითადი არსი სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ როგორმე მოგაწოდოთ ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომ პაციენტმა თავად შეიგრძნოს რა დროს არის სწორი, რომ მიმართოს ექიმ სპეციალისტას, თვით არ დაკავდეს თვითნებურად თავისი მკურნალობებით. Დღევანდელი ჩვენი ეთერში სასაუბროთ ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან დაავადებაზე, კუჭის კიბოზე სასაუბროთ. დავპატიჟე ჩემი არაჩვეულებრივი სტუმარი, ქალბატონი ბიბია, ონკოლოგი, უკარგესი ადამიანი, უკარგესი ექიმი, რომელიც დღეს ძალიან დეტალურად მოგვახსენებს ერთ ძალიან საინტერესო თემაზე. ეს არის კუჭის კიბო, რომელიც არც თუ ისე გავრცელებული დაავადება და ძალიან ხშირად ადამიანების უმრავლესობა ექიმთან მიმართავს დაავადების შორსწასულ ეტაპზე სწორედ იმიტომ, რომ მათ ვერ ამოიცნეს ის კლინიკური ჩივილები, რომელიც გაცილებით მეტ ჩართულობას მოითხოვდა ექიმი სპეციალისტისა. კუჭის კიბო ზოგადად თქვენ კი ძირითადად ისაუბრეთ, პირველ რიგში მოგესალმებით და დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ მოხვედით დღეს ჩვენთან სტუმრად. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენი ჩვენს ეთერში მობრძანება და მინდა გითხრათ, რომ ისეთი კლინიკური ჩივილი, როგორიც არის მაგალითად გულძმარვა, ტკივილი ეპიგასტრიუმის მიდამოში, საკვების მიღების შემდეგ პირღებინების შეგრძნება ან პირღებინება, მე ძალიან ცოტა ადამიანი მეგულება, რომელსაც იგივე კლინიკური ჩივილი რაღაც ეტაპზე ცხოვრების არ ქონია და შემთხვევათა მაღალ პროცენტში ეს ეგრეთ წოდებული გასტრიტით კუჭი გამიღიზიან და აიხსნება ხოლმე. ქალბატონი, თუ შეიძლება მოგვიყევით, რამდენად ხშირად ხდება ეს დაავადება, ვინ არის გაცილებით უფრო ხშირად ქალებში, ვინ უფრო ავადობენ თუ მამაკაცები და რას უნდა მიაქციონ ყურადღება პაციენტებმა, როდის ხდება საჭირო ექიმი სპეციალისტის ჩართულობა? ონკოლოგზე მაგ საუბარი, თორე ხა გასტროენტეროლოგი გასაგებია. მოგესალმებით ქაპიტონ ნინო, მივესალმებით თქვენს მენელს. ჩემთვის არის პირველში პატივი თქვენს გვერდზე ყოფნა და დისკუსია ამ ფრიად საინტერესო და მე ვიტყოდი საჭირბოროტო საკითხზე, იმიტომ რომ კუჭის კიბო რჩება ჩვენი ჯანდაცვის და არამატო ჩვენი მსოფლიო ჯანდაცვის გადაუჭრელ პრობლემად. მოგეხსენებათ, ყოველწლიურად მსოფლიოში დიაგნოსტირდება 20 მილიონზე მეტი შემთხვევა ავთვისებიანი სიმსივნის და 1 მილიონი უჭირავს კუჭის კიბოს. შედის ხუთეულში საქართველოში. კი, საკმაოდ შემაშფოთებელია. საქართველოში მეოთხე ადგილზეა გავრცელებით, ხოლო სიკვდილობის მხრივ ონკოდაავადებით გამოწვეულ სიკვდილობაში მესამე ადგილი უჭირავს. მამაკაცები უფრო მოწყვლადი არიან ამ დაავადების მიმართ, ორჯერ უფრო ხშირად ავადდებიან კუჭის კიბოთი, ვიდრე ქალბატონები. რაც შეეხება თვითონ ჩივილებს, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ეს დისპეფსიური მოვლენები, დისკომფორტი შეიძლება იყოს, უზმოზე დისკომფორტი შეიძლება საკვების მიღების შემდეგ, ტკივილის შეგრძნება, უფრო შორსწასულ შემთხვევებში არის განავლის ფერის ცვლილება, მეგრეწოდებული მელენა, როდესაც არის ფარული სისტენა, შეიძლება გულისრევა, ღებინება ყავის ნახარშის მსგავსი მასებით. ეს ყველა ბოლო სიმპტომები მით უმეტეს უფრო საშიშია და აუცილებლად მოითხოვს დაუყოვნებლივ, რომ პაციენტმა მიმართოს ექიმს. ხოლო გამომწვევ მიზეზებს რაც შეეხება, მოგეხსენებათ, რომ 85%-ში გამომწვევი არის ბაქტერია ჰელიკობაქტერ პილორისი, რომელიც თაც ასე ვთქვათ ინფიცირებულია მსოფლიო მოსახლეობის 2/3. რასაკვირველია, 2/3-ის არ ემართება საბედნიეროდ კუჭის კიბო, მაგრამ ეს არის ის ბაქტერია, რომელიც იწვევს ქრონიკულ ანთებით პროცესებს ჩვენს კუჭის ლორწოვანში. აქვს უნარი, რომ შეცვალოს მიკროგარემო ჩვენს კუჭში, მოარგოს თავის მოთხოვნილებებს pH-ში, შემდეგ კომპენსატორულად ხდება გამომუშავება კუჭის პარიეტული უჯრედების მიერ პეფსინის, ხდება გასტრინის მომატება, ამ ჟავიანობა მატულობს და ამავდროულად თვითონ
bacterias gachnia, unari gamocos, iseti, ferment ebirumlebit aziane, ben cucis lorzovan, sa is gashishulebuli cucis lorzovan, ihteba, samizne, momat ebulim shavianobis, vitardeba, chronicul antibiti procesebi, hiperplazian, momat ebuli, gamrauleba cucis ucredebis, romelis, zogir, chemtrovasis, hagarimop irobebis, tanhodrash, ihteba, mati, malignizatia, nu gaut, visebianeba. Tumce am procese, როგორც უკვე გითხარით, წინ უძღვის კიბოს წინარე მდგომარეობები, უხშირესად როცა საუბრობთ სპორადულ კიბოზე. Სპორადული კიბო კუჭის არის საახლობით 85% და მხოლოდ რაი გულისხმება სპორადულ კიბოში თუ შეიძლება დავაზუსტოთ. ეს პაციენტები, რომლებთაც არ გააჩნდათ არანაირი გენეტიკური წინასაგანწყობა, მაგრამ სხვადასხვა გარემო პირობების, მათ შორის ცხოვრების წესის, არასწორი კვების, ამ ქრონიკული ანთებითი პროცესების მიუხედაობის გამო შესაძლებელია განვითარდეთ ავთვისებიანი სიმსივნე და მხოლოდ 10% შეიძლება იყოს მიზეზი გენეტიკური სხვადასხვა ონკოლოგიური სინდრომების ან მუტაციების, რომელსაც შეიძლება უფრო ადრეულ ასაკში განუვითაროს პაციენტს კუჭის კიბო. აი, ჰელიკობაქტერიასთან მე ჩემი წილი პრეტენზია მაქვს როგორც ჰემატოლოგს, რა თქმა უნდა, თუმცა ისე არ გაგუგოს მსმენელმა, რომ ჰელიკობაქტერია თქვენ ბრძანეთ, რომ ყოველთვის ხდება კუჭის კიბოს საწინარი. Ეს ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ჩვენთან თანამცხოვრები ბაქტერიაა და შესაბამისად რაც არსებობს, მე მგონი ადამიანი, მის მერე არსებობს ჰელიკობაქტერია. უბრალოდ მისი ავთვისებიანი გამრავლება და მისი პრობლემების შექმნა სწორედ მაშინ იწყება, როდესაც ის ხდება უკვე არა ჩვენი ჩვეულებრივი თანამგზავრი, არამედ ხდება რაღაც პათოლოგიების გამომწვევი. იცით რა შეა საქმე, ჩვენ სანამ ეთერში შევიდოდით, მანამდე საუბრობდით ზუსტად და ზოგადად კუჭი ეს არის ორგანო, რომლის დაზიანება ქართულ მოსახლეობაში არც თუ ისე იშვიათია და ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებები, მე მგონი, რომლის გამოთაც პაციენტები არ მიმართავენ ექიმს და კავდებიან თვით მკურნალობით, ეს არის სწორედ გასტროინტესტინალური ტრაქტის ისეთი თითქოს უხიფათო ჩივილები, როგორიც არის მომემატა კუჭის წვენის მჟავიანობა, დილით ვიღვიძებ პირში მწარე გემოთი, ყველაფერს ვერ ვჭამ, ზეთიან მასაკვებმა გამიღიზიანა მარხვის დროს, ან რაღაცა ალკოჰოლი მივიღე ჭარბად. ამ დროს აი ეს კლინიკური ჩივილი სხვა გარდა კუჭისა, სხვა ონკოლოგიური დაავადებების თამხვედრიც არის ხოლმე, ხო? თავისთავად. მაგალითად კუჭის ლიმფომების და დამეთანხმება ალბათ ჩემი კოლეგების დიდი ნაწილი, რომ არც თუ ისე იშვიათად ხდება კუჭის ლორწოვანი, როგორც საკუთრივ პირველადი ლიმფომების, არამედ ბემსხვერულ ჯირადული ლიმფომების დროს, როცა ხდება მეტასტაზირება კუჭში. იცით რა ჩემი კითხვა რაში მდგომარეობდა, რომ აი მხოლოდ და მხოლოდ კუჭის დაზიანებით და დისპეფსიური ჩივილით არ არის ხოლმე ზოგჯერ, ხო, კიბო წარმოდგენილი, შეიძლება სულ სხვა დაავადებები, კლინიკური ჩივილით მივიდეს ექიმი და დაადგინა, რომ ეს არის კუჭიდან წამოსული პრობლემა. აი ამ ჩივილებზე თუ შეიძლება და ამ პრობლემებზე რა ვისაუბროთ? სამწუხაროდ, როდესაც პროცესი არის შორსწასული, შესაძლებელია პაციენტებს ისეთი ჩივილები ჰქონდეს, რომელიც თვალითაც კი შეიძლება იყოს ხილული, ეს არის მაგალითად ლავიზე და ლიმფური კვანძის გადიდება, დიახ, რომელიც შეიძლება იყოს მეტასტაზური და მას ვირხოვის მეტასტაზს ეძახი, ჩვენ შეიძლება ჭიპის არეში გაჩნდეს პლუს ქსოვილი, რომელიც ასევე შეიძლება მეორადი დაზიანება შეიგრძნოს ხელი და თვითონ აღმოაჩინოს თვითგასინჯვისას, შეიძლება მუცლის ზომაში მატება ასიტური სითხის დაგროვების გამო, შესაძლებელია ქალბატონის შემთხვევაში იყოს ჩივილები საკვერცხის მხრივ და პირველადად ეჭვი მიტანილი იყოს საკვერცხის ახალწარმონაქმნის და ამ დროს აღმოჩნდეს, რომ ეს არის კუკენბერგის მეტასტაზი, რომელიც კუჭიდან წამოვიდა და დააზიანა საკვერცხის ქსოვილი. ეს უკვე რასაკვირველია შორსწასულ შემთხვევებზეა საუბარი. თუ ვისაუბრებთ ზოგადად ავადობის შემცირებაზე, ამერიკაში და ევროპაში აღინიშნება ტენდენცია სპორადული კიბოს რაოდენობის შემცირების. ასევე ყველაზე მაღალი ავადობა არის აზიურ ქვეყნებში და პირველი ადგილი უჭირავს იაპონიას. ეს საკუთარ ხوار არის ასოცირებული. დიახ, კვებით კულტურასთან არის, ასე ვთქვათ, ეს ასოცირებული იაპონიასა და სამხრეთ კორეაში, სადაც დიდი რაოდენობით იღებენ უმთევს, დამარილებულს, იწვევს შებოლილს, დიახ, შებოლილს. ეს იწვევს ხოლმე კანცეროგენულ ზემოქმედებას ჩვენს კუჭის ლორწოვანზე და შესაბამისად კუჭის სიმსივნეების წარმოქმნას. იაპონელებმა ეს პრო
problema gadaçres kuçis screeningit, rodesats usimptomo pacientebshi xteba qovolzliurad endoskopiuri gamokleba saqlapavis kuçis da 12 goja nazlavis. Didi kluebi romeli chatarda Amerikasa da Evropashi ver daamtkis ase tvkat sargebeli kuçis kipo screeningis evropel populatsiashi da Amerikebshi albat es upirvelasat gampirobebulia imit ro ik avadoba upro naklebia mimartvianoba ekimtan tundats im zemot aghnishnuli chvilebis gamo upro magalia და შესაბამისად, როდესაც პაციენტი ამ ქრონიკულ პრობლემებს დროზე მიხედავს, ამცირებს თავის პირად რისკებს განვითარების კუჭის სიმსივნური პათოლოგიის. დიახ. საქართველოში საკმაოდ აქტუალურია ეს პრობლემა, იმიტომ რომ მესამე ადგილზე აქვს კუჭის კიბო სკრინინგი საქართველოში. სამწუხაროდ ჩვენ არ აქვს არც ესეთი დიდი კვლევები არ ჩატარებულა. რამდენად მეტი იქნება სარგებელი ჩვენი მოსახლეობისთვის, რომ ჩატარდეს კუჭის კიბო სკრინინგი, მაგრამ არ დაგვაუწყეს, რომ არსებობს ჩვენი მედიცინის პირველადი რგოლი, ხო? და როდესაც პაციენტს აქვს ჩივილები, იქნება ეს გასტრიტი, წყლული, შეუძლია მიმართოს ოჯახის ექიმს, რომელიც აუცილებლად ან თვითონ მართავს, ან თუ უფრო რთული შემთხვევაა გადაამისამართებს გასტროენტეროლოგთან, გამოიკვლევს პაციენტს და დროზე იქნება მიხედილი და ადრეულ სტადიაზე აღმოჩენილი კიბო გარანტი არის სრული გამოჯამთელების. ასეთ შემთხვევებში, როდესაც ნულოვანი სტადია ან ტიპტე პირველი სტადია, როდესაც მარტო ლორწოვანი გარსია დაზიანებული, საჭიროც კი არ არის კუჭის ამოკვეთა. მხოლოდ ხდება ლორწქვეშა რეზექცია ენდოსკოპიურად ნაკლებ ტრავმული ძალიან კარგი შედეგებით მომავალში. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ადრეული დიაგნოსტიკა. დიახ, აი ეს ადრეული დიაგნოსტიკა სულ ამაზე უსამთხალ ხაზს და სხვათაშორის ძალიან სავალალო სტატისტიკაა, რასაც მე და ოთარს ჰქონდა გადაცემა სკრინინგზე სწორედ და აღმოჩნდა, რომ აი მოწყვლადი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი არ იყენებს ამ დახმარების პროგრამას, როგორიც არის კოლორექტული კიბოსი, როგორიც არის საშილოსნო, აი ვაქცინაციასთან დაკავშირებით თუ გნებავთ საშილოსნოს ყელის კიბოების დროს, არც თუ ისე მაღალი პროცენტი გვაქვს საქართველოში. რა სამწუხაროა, იმიტომ რომ ეს პროფილაქტიკა არ ამარტოს საშილოსნოს ყელის კიბოსი, არამედ მამაკაცებში სასქესო ასოს კიბოს, თავკისრის სიმსივნეების და კანის კიბოს პროფილაქტიკა, მათ შორის ვაქცინაცია პაპილომა ვირუსის წინააღმდეგ. და საკით გაზარდეს მე რამდენადაც ვიცი, იმდენად მნიშვნელოვანი ვაქცინა და 25 წლამდე მეც ასე მოვისმინე, თუ არ ვცდები, რომ გაზარდეს. და ამას არ იყენებს. და იცვან თავიანთი თავი მომავალში. ამ სულ ძალიან ხშირად შეიძლება უბრალოდ დაინტერესებული როცა ხო უფრო კარგად ხდება ყურში და ხშირად გესმის, ძალიან ბევრ საუბრობენ ახლა ამაზე, თუ რადიო ეთერით, სატელევიზიო ეთერით, ძალიან ბევრი ინფორმაცია არის ინტერნეტში, არის უამრავ ჟურნალში, გაზეთში და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ ალბათ მაინც ძალიან ბევრი გვაკლია ცნობიერების ამაღლებამდე, რომ აი ეს პრევენციული კვლევები აი ესე გეგმიურად და მნიშვნელოვნად შეასრულოს ადამიანებმა. აი კუჭის კიბოს ალბათ სხვადასხვა ფორმები არსებობს, ხო, ამ დაავადების. კი, ყველაზე ხშირი არის ეგრეთ წოდებული კარცინომა, ანუ ეპითელური სიმსივნეები, რომლებიც იყოფა ასე ვთქვათ ინტესტინალურ და დიფუზურ კიბოდ. უმეტესად გვხვდება ნაწლაური ტიპი, რომელიც ნუ შედარებით უფრო კეთილ საიმედოა კიბოებს შორის ვიდრე დიფუზური, იმიტომ რომ დიფუზური კიბო ხშირად არის განპირობებული გენეტიკური ძიანსთან განწყობით, სხვადასხვა მუტაციებით, არის ოჯახური კუჭის კიბო, არის ეგრეთ წოდებული ლინჩ სინდრომი, ეცოდინება ადენომატოზური პოლიპოზის. ასე როდესაც პაციენტს მაღალი რისკი აქვს სიცოცხლის მანძილზე განუვითარდეს სხვადასხვა სიმსივნეები და მათ შორის კუჭის კიბო. არის ასევე ნეიროენდოკრინული სიმსივნეები კუჭის, რომელიც საბედნიეროდ უფრო კარგი პროგნოზით ხასიათდება. რისფაქტორი განსაკუთრებულ პოპულაციას ემართება უფრო ხშირად, ხო? პოპულაციას ემართება, რისკ ჯგუფები არიან პაციენტები, რომელთაც აწუხებს ეგრეთ წოდებული B12 დეფიციტური პერენციოზული ანემია, ასევე ის პაციენტები, რომლებთაც აქვთ ასე ვთქვათ მიუხედა გასტრექტომია ჩატარებული პაციენტებიც, ასე ვთქვათ, იმიტომ აქაც ხშირი არის B12 რეზექციის, ხო, ნაწილობრივი სუბტოტალური ნაწილობრივი რეზექციებისაც აქვს ჩატარებული, ეს პაციენტების ასე ვთქვათ უფრო
ყურადღებით უნდა იყვნენ და უნდა იტარებდნენ ენდოსკოპიურ კვლევას, იმიტომ ვიდრეკლები არიან, როგორც B12 დეფიციტური, ასევე რკინა დეფიციტური ანემიისკენ, ატროფიული გასტრიტისკენ, რაც წარმოადგენს წინაპირობას ქრონიკული ანთებითი პროცესის კუჩი, რომელიც შეიძლება მერე გადაიზარდოს უფრო საშიშ პრობლემებში, როგორიც არის ჯერ სუბხარისხი დისპლაზია, მერე მაღალი ხარისხი დისპლაზია და გადაიზარდოს ავთვისებიან სიმსივნეში. Ai, როდესაც მოდის პაციენტი გასტროენტეროლოგთან დაუშვათ მსგავსი ჩივილებით და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი იარაღი გასტროენტეროლოგის ეს არის გასტროსკოპია, კუჭის წვენის მჟავიანობის გამოკვლევა, პარიეტიური უჯრა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Თუ შესაძლებელია, რომ აი გასტროსკოპიის დროს ეს პრობლემა გამოიპაროს? Ai difuzuri cu ce scăpăs dros? Difuzuri scăpăs dros, camarit. Și să zlebeli, emită ro armit, cum să zrdis mi-a dat uitați gând scoadă, ba și ele ba izde bude sanator, și că tot polipism scăusat, plus că s-au vili în așa, să aduli sanahavi, endoscopis mai șobit, și ele ba icos dațule buli, simsine, triac, dațule buli, zedapiri, și ele ba icos combinire buli variante, da, e că tot buli infiltrații uli forma romeic, edil și izdeba, da, თვალით ხილული არა, ამიტომაც არის ხოლმე მოწოდებული, როცა პაციენტს აქვს რაიმე სახის ჩივილები და კეთდება ენდოსკოპიური კვლევა და ბიოფსია იგეგმება, გაკეთდეს მინიმუმ 8 საბიოფსიო ადგილიდან. 8 წერტილიდან, რათა შემთხვევითობა გაიზარდოს ალბათობა აღმოჩენის მსგავსი პრობლემების. Ეს ამ ტიპის ბიოფსია და ამ ტიპის ენდოსკოპიურ კვლევას სწორედ რეკომენდებული, ვისაც ოჯახური წინასწარ განწყობა აქვს კუჭის კიბოსი და ამ დროს სკრინინგი 18 წლიდანაც კი იწყება და დამოკიდებული არის მისი პირველი ხაზის ნათესავებში ყველაზე ახალგაზრდა პაციენტს, რა ასაკში დაუდგინდა კუჭის კიბო, რომ იმ ასაკიდან დაიწყოს უკვე სკრინინგი მის შთამომავლებში კუჭის კიბოსი. Საინტერესო და ალბათ ასეთ პაციენტებს, ვისთანაც რისკი შედარებით უფრო მაღალია ჩვეულებრივ პოპულაციასთან მიმართებაში, გარკვეულ რეკომენდაციას აძლევენ, ხო, ალბათ კვებით რეჟიმზე, ჰელიკობაქტერიის მონიტორინგზე და ასე შემდეგ, ხო, მარტო გასტროსკოპია არ იქნება ერთადერთი. ჰელიკობაქტერიის აღმოჩენა ძალიან მარტივია დღესდღეობით, რამოდენიმე ტესტი არსებობს, სუნთქვითი ტესტიც მოგეხსენებათ, არის ანტიგენების აღმოჩენა შეიძლება განავალში და ასევე ანტისხეულების სისხლში. ან ბევრი გზა არის იმისთვის, რომ დადგინდეს არის თუ არა პაციენტი ინფიცირებული, შესაბამისად ჩაუტარდეს ერადიკაციული მკურნალობა, ანუ გათავისუფდეს ამ ბაქტერიისგან და შეამცირდეს თავისი რისკები. და მკურნალობის ხომ არაფერს ამბობდით, ხომ არ შეგაძლიათ? აი, მას შემდეგ რაც დაუშვათ, დადგინდება, რომ პაციენტის აქვს ეჭვი, ან დაუდგინდება მსგავსი პრობლემა, ამის შემდეგ იწყება უკვე ონკოლოგიის ჩართულობა. რა სიახლეებია მედიცინაში და საერთოდ როგორ ხდება ამ დაავადებების მკურნალობა, კომბინირებული ქირურგია და ქიმიოთერაპია, ქირურგია, ქიმიოთერაპია, იმუნოთერაპია? Რა სახის მიღწევები აქვს ზოგადად მსოფლიოს ამ დაავადებასთან საბრძოლველად? მიღწევები გვაქვს საბედნიეროდ. ბოლო 5 წლის განმავლობაში დიდი ნაბიჯები გადაიდა გაწინ, მათ შორის იმუნოთერაპიის მიმართულებითაც, როდესაც ამერიკელმა და იაპონელმა მეცნიერებმა შეძლეს აღმოეჩინათ იმუნურ და სიმსივნურ უჯრედებს ეს რეცეპტორები, რომლებიც აკონტროლებენ ეგრეთ წოდებულ იმუნურ პასუხს, ანტისიმსივნურ იმუნურ პასუხს, ის გამოც ისინი დაჯილდოვდნენ ნობელის პრემიით 2018 წელს. ტარგეტული. დიახ, მაგრამ რაც შეეხება სტანდარტს, პირველად შემოვიდა იმუნოთერაპია კუჭის კიბოს მკურნალობაში მესამე ხაზში. ანუ როდესაც პაციენტი დაპროგრესირდა პირველი ტიპის მკურნალობაზე, მეორე ტიპის მკურნალობაზე და მერე უკვე მესამე ტიპის მკურნალობაზე. და როცა დაინახეს, რომ ის ეფექტურია და ზდის სიცოცხლის ხანგრძლივობას, მერე ნელ-ნელა უკან გადმოვიდნენ და დღესდღეობით უკვე პირველ ხაზშიც კი არის მოწოდებული ქიმიოთერაპიასთან. ერთად იმ შემთხვევაში თუ აღმოვაჩენთ ბიომარკერებს, რომლებიც გრძნობიარე არის იმუნოთერაპიის მიმართ, იქნება ეს მიკროსატელიტური არასტაბილურობა თუ PD-1 ან PD ლიგანდის არსებობა სიმსივნურ მიკროგარემოში. Расакуროლია ეს ნიუანსები, ამ ნიუანსების განხილვა ხდება ონკოლოგთან ერთად და მკურნალობის დაგეგმა.
დღეს დღეისობით ასევე თუ პაციენტს აქვს ადრეული კუჭის კიბო და ჩვენ ანუ საუბარი არის როცა არ ცდება კუნთოვან შრეს და აღმოაჩენთ რომ აქვს ეს მიკროსატელიტური არასტაბილურობა, რაც გულისხმობს რომ სიმსინის გენომი არის არასტაბილური, მუდმივად ხდება წერტილოვანი მუტაციები, რაც აძლევს საშუალებას წარმოიქმნას ახალი ცილები, ახალი ცილები კი უფრო ხილვას ხდის ამ სიმსინეს იმუნური სისტემისთვის. შესაბამისად, ოპერაციული მკურნალობის შემდეგ პაციენტი შეიძლება არც კი საჭიროებდეს ქიმიოთერაპიის დამატებით ჩარევას და თვითონ პაციენტის იმუნური სისტემა ძათარის გაუმკლავდეს პრობლემებს და დაავადების უკან დაბრუნების რისკები იქნება შემცირებული. თუმცა ყველას ასე არ უმართლებს რომ იტყვიან, ზოგიერთ შემთხვევაში, როცა კლასიკურ სპორადულ კიბოზეა საუბარი, რომელსაც გენომი სტაბილურია, ამ დროს ქიმიოთერაპია ზრდის სიცოცხლის ხანგრძლივობას, ზრდის გამოჯანმრთელების შანსებს თითქმის 35%-ით, რის გამოც ჩვენ პროფილაქტიკურად საკმაოდ დიდი ციფრია, კი ბატონო. ასევე აქტიურად შემოვიდა ქიმიოსხეული თერაპია, რაც ადრე არ იყო კუჭის კიბოს კურნალობაში. და ლოკალური ქიმიოთერაპია მე მინახავს, აი კუჭში რომ იდგმება თვითონ დიახტია. ჰაიპექს გულისხმობთ, ხო, ჰიპერთერმული ქიმიოთერაპია, როდესაც კარცინომატოზია მუცლისყუში, ანუ სიმსინური სატელიტები არის, თქვა, ბადექონზე, წვრილნაწლავზე, ჯორჯალზე. ამ დროს ხდება ქიმიოთერაპია, ჰიპერთერმული ქიმიოთერაპია ტარდება ციტორედუქციული ოპერაციის შემდეგ, ანუ ხდება სიმსინის ამოკვეთა და მე ასე ვთქვათ ამორეცხვა მუცლისყრუსი ქიმიოთერაპიული აგენტებით, რომლებიც ზრდიან გადარჩენადობას ამ პაციენტების გავრცელებული სტადიით. უბრალოდ ეს ხელმისაწვდომი, ასე ვთქვათ, არ არის ყველა ცენტრში, როგორც საზღვარგარეთ, ასევე საქართველოშიც, ამიტომაც და თან კიდევ ერთ რაღაცას გაუსვამ ხაზს, რომ კუჭის კიბოს კურნალობაში, ბილტვის კიბოს კურნალობაში, პანკრეასის, აი ავთვის ძალიან მაღალი ავთვისებიანობის მქონე სიმსივნების კურნალობაში ძალიან დიდი ყურადღება ექცევა მულტიდისციპლინარული გუნდის, ანუ ექიმთა კონსილიუმის მიერ გადაწყვეტილების მიღებას და არ უნდა იყოს ეს ერთპიროვნული გადაწყვეტილება პაციენტთან მიმართებაში. ბევრი ნიუანსებია, რომლებიც განხილული უნდა იყოს ექიმთა ჯგუფის მიერ, რათა სწორი გადაწყვეტილება იყოს კონკრეტული პაციენტის შემთხვევაში მიღებული და უფრო ინდივიდუალურ მიდგომებისკენ მივდივართ უკვე ონკოლოგიაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ექიმთა გუნდი ძალიან სწორად ახსენეთ და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს კლინიკაში ისეთი გუნდი ადამიანების, თავის რადიოლოგებით, თავისი დაუშვათ ლაბორატორიული მედიცინა და ასე გენეტიკოსი და ასე შემდეგ, რომელიც ერთპიროვნულად არ მიიღებს ექიმი, არამხოლოდ შეცდომისგან, არამედ ბევრი სხვა რამისგან უნდა იყოს ადამიანი დაცული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ლოვანია ჩემი აზრითაც, როდესაც გუნდი წვიტავს შემდგომი თერაპიის საკითხს. მთელი რიგი კუჭის სიმსივნეების დროს ქირურგიული ჩარევა არც არის ხოლმე მოწოდებული, ხო? პირდაპირ იწყება პირველი ხაზის თერაპია და ეს რაზია, ეს დამოკიდებული საკუთრივ თვითონ ფორმაზე დაავადების თუ მის გავრცელების ხარისხზე. ფორმაზე ალბათ იმდენად არა, იმიტომ რომ მაგალითად ნეიროენდოკრინული სიმსივნეების დროს ქირურგია საერთოდ გამოჯანმრთელების საშუალებას ძლევა და პაციენტი არანაირ დამატებით კურნალობას არის მერე არ საჭიროებს, ხო, მაგრამ როცა საუბრობთ ეპითელურ სიმსივნეებზე, ხო, კუჭის კიბოზე, ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა აქვს დაავადების გავრცელებას. არის ლოკალური კიბო, არის რეგიონალურად გავრცელებული, გულისხმობს რეგიონალურ ლიმფურ კვანძებს. ასეთ დროს ისეთი დიაგნოსტიკური მეთოდებიც კი, როგორიც არის კომპიუტერული ტომოგრაფია, მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია და პოზიტრონემისული კომპიუტერული ტომოგრაფიაც კი სრულყოფილად ვერ ასახავს სურათს, რაც შეიძლება ხდებოდეს მუცლისყრუში და T2 სტადიიდან, ანუ როცა უკვე კუნთოვან შრე არის დაზიანებული სიმსინის მიერ, ხშირად მოწოდებული არის დიაგნოსტიკური ლაპარასკოპია, როდესაც ხდება, ასე ვთქვათ, ჩახედვა მუცლისყრუში, არის თუ არა კარცინომატოზური გავრცელება რეგიონში და ასევე ლავაჟი მუცლისყრუში და ამ ლავაჟური სითხის ამონარეცხვის, ასე ვთქვათ, ციტოლოგიური შესწავლა, ხომ არ არის იქ სიმსინური უჯრედები. ამას უდიდესი პროგნოზული მნიშვნელობა აქვს პაციენტისთვის და ასეთ შემთხვევაში ოპერაციაზე წასვლა პირველ ეტაპად დანაშაულიც კი არა, რადგან ამცირებს პაციენტის გადარჩენის შანსებს და სასურველია დავიწყოთ ნეოადვანტური, ანუ პრეოპერაციული ქიმიოთერაპიით, შემდეგ ისევ შეფასდეს
situația, pacientul este recomandat să facă o radicală. Ჩვენ მიჩეული ვიყავით და ხშირად ქონდათ ხოლმე ჩვენ პაციენტებს მაგალითად ლიმფოგრანულომატოზი რომ შეიძლება ყოფილიყო თანხვედრი ტუბერკულოზი ან ინფექციური დაავადებები მაგრამ ამ ბოლო დროს არც თუ ისე დასამახსოვრებელი შემთხვევები იყო როდესაც ერთდროულად გვქონია მაგალითად ლიმფომა და სარწევე ჯირკვლის სიმსივნე ან ყოფილა მიელომა და ყოფილა ფილტვის კიბო თუ არის კუჭის კიბოსთვის რაიმე ესეთი მსგავსი შეხედა არის ძალიან სწორი დაკვირვება გაქვთ შეატარებული ბოლე არსებობს ეგეწოდებული ლიფრაუმენის სინდრომი, როდესაც პაციენტებს თითქმის 100%-იანი შანსი აქვთ გდუზუს კიბოს განვითარების და სიცოცხლის მანძილზე აქვთ შანსი ასევე კუჭის კიბოს განვითარების და შესაძლებელია ეს ადამიანს ერთდროულად დაემართოს. მეორე შემთხვევა არის ეგეწოდებული ოჯახური ძუძუს და საკვარცხლის კიბო, ყველასთვის ცნობილი, როცა ბრაკა და ბრაკა ორგანში არის მუტაცია. ესეთი პაციენტები 5%-ში შეიძლება იყოს მიზეზი კუჭის კიბოს და პანკრეასის კიბოს განვითარებისას. Საბამისად, რა თქმა უნდა, ყურადღებით უნდა იქნეს შეკრებილი ოჯახური ონკოანამნეზი პაციენტის, რათა სწორი მიმართულებით წავიდეთ, რადგან ეს მუტაციები, რასაც ახლა ვახსენებთ, როლს თამაშობს პერსონალიზებულ მედიცინაშიც, როდესაც სტანდარტი ამოწურულია და გვინდა, რომ პაციენტს დავეხმაროთ და გაუხანგრძლივოთ სიცოცხლე. კი, აი ზუსტად არ შემიძლია ორი სიტყვა არ თქვა დიაგნოსტიკებაზე, ლაბორატორიულ დიაგნოსტირებაზე, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რგოლი. Zogadat medicinași, dar matșoris oncologia și gansa cu trebuit. Dar laboratoriul îți tomile, pe esaris cu ala ze didit tomile, va da o de bispirul la tabze, diagnostire bisra ce izle, va echima da ușos. Sac mai mai și ero, mem condar, am de nimeni și am tocmai da, bat ce am colegeps oncologeps gansa cu trebuit, u prodidica mățile, ba camisi. Rodesat, ramu de nimeni titcos, erti da o de bispirul sa hasie tomagalitat, limpuri cu anze bis hiperplazia, schoada schoare ghiuși, ce agvit are bia ბიოპსია რამოდენიმე საბიოპსია უბნიდან და მიგვიღია ორი სრულიად ერთმანეთის გამომრიცხავი დაავადების შედეგი და აღმოჩნდა და დამდგარა კიდეც პრიორიტეტულად მე და ჩემ მეგობარ ონკოლოგებს რომ ვის უნდა დაეწყო პირველად თერაპია იგივე ძუძუს კიბოს დროს თუ მაგალითად ფოლიკულური ლიმფომის დროს ჰქონდა ესეთი საინტერესო შემთხვევა როდესაც არც თუ ისე მაღალ ავთვისებიანობის ლიმფომა ფოლიკულური ლიმფომა მოგეხსენებათ შემთხვევათა მაღალ პროცენტში არც კი საჭიროებს დაავადების პირველ ეტაპზე რაიმე სახის განსაკუთრებულ ჩარევას მათ შორის ქიმიოთერაპია შეიძლება იმუნოთერაპიაზე კიდე იფიქრო და იყო დაუშვათ იქ ძუძუს კიბო რომელიც არც თუ დიდი მაგრამ მაინც საინტერესო ჰქონია შემთხვევა როდესაც ყავდა პაციენტი რომელსაც ჰქონდა არახოჩკინის ბემსხვილუჯრედული ლიმფომა რომელიც განიკურნა ამ დაავადებისგან და საბოლო თერაპიის დასრულების შემდეგ საკონტროლო სკრინინგული კვლევით იგივე პოზიტრონული ემისული ტომოგრაფიით ვიპოვეთ რომ იყო ასტრული კოლინჩი წარმონაქმნი რომელიც მანამდე არ ფიგურირებდა და დაავადების ძალიან ადრეულ სტადიაზე დავსვით კოლორექტული კიბოს დიაგნოზი ანუ ეს ჩართული ულობა რატომ მოვყევი ეს ჩართულობა რამოდენიმე ექიმის და სრულფასოვანი დიაგნოსტირების რომელიც ამ ეტაპზე საქართველოში პრინციპში შემთხვევათა მაღალ პროცენტში შესაძლებელია ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტების ასე ვთქვათ გადარჩენისთვის გადარჩენისთვის არ უნდა მოგვერიდოს რა თქმა უნდა ნამდვილად გადარჩენაზეა საუბარი როცა დროულად ნახულობს სიმსინე ხშირად არის რომ აი მოსახლეობაში უკვირთ ხოლმე როგორ შეიძლება პაციენტს ერთი სიმსივნე აქვს და მეორე სიმსივნეც ჰქონდეს. თურმე მესამე შეიძლება რომ იყოს. მესამე შეიძლება და მეოთხე შეიძლება და ხშირ შემთხვევაში ეს განკვირობებულია სხვადასხვა ონკოლოგიური სინდრომები და პაციენტები უფრო ასე ვთქვათ არიან როგორც ყოველ სენსიტიურების კიმკურნალობის მიმართ და უფრო კარგი პროგნოზის კი შეიძლება რიგ შემთხვევაში ჰქონდეს. ისევე როგორც შესაძლებელია რომ ერთი დაავადების მკურნალობის პროცესში განვითარდეს რისკი მეორე დაავადების ჩამოყალიბების. ჩვენ ჰემატოლოგებმა ძალიან კარგად ისიც. კი, ჩვენ ჰემატოლოგებს ჩვენი ტკივილია ეს ამბავით. ეხა ამ გადმოსახედიდან ჩემი ექიმობის გადმოსახედიდან ალბათ რამდენ რამე შევცვლიდი იმ 20 წლის წინათ რომ აუ უფრო ხელთ მისაწვდომი ყოფილიყო მთელი ის დიაგნოსტირების
შესაძლებლობები, რასაც მაშინ ვერ ვიყენებდი და ვინ იცის რამდენი რამე გაიპარა, ასე ჩვენ და უნებურად რაც ვერ მოვახდინეთ და ვერ შევაფასეთ სათანადოდ. ეხა ძალიან საინტერესო სტუმარი ხართ, ძალიან საინტერესო მოსაუბრე, ძალიან მიხარია თქვენთან ურთიერთობა, დროცებ გაგვეპარა. Სულ რამოდენიმე წუთი თუნდა შევშვნათ და ჩვენს შემდეგ ბლოგში, ყველაზე პატარა ბლოგში, აი იშვიათ დაავადებაზე, პანკრეასის კიბოზე მინდა რომ ორიოდე სიტყვით რა ვისაუბროთ. ეხლა სულ რამოდენიმე წუთით გემში დაბევით და მალევე დაბრუნდებით ეთერში.